ما كاينش انا نمشي مرض ما قرا بلا بيت اسال من قد قد غامي موزيوم شي ساميس كخواني باش شي كنبا او توتين دوزو شي تامي شيبا او فرودي دي خانياني شي قوس كوفر تخبو شي وكر تا مودي دا وتقص كخواني با ها راس ساتيلوا ميديت كاتي ودا ينجيرت ميديت دروزي აბა მოიტანეთ ახლა დროის კვევეტაშელი ო ლ საფოშე გონი წეცხრობაში აქ აქა ურიყავი ე ნახე წანდება დღე ო არა ისინი შლებიან ისინი გიждებიან ისეთ რა უნდა წაიყვანოთ ისინი ვაი მე არა ისინი ხომ უბრალოდ ექსპონატები არიან იცი რა, ხამე მუზეუმში ყველა ცხოველი გიждდება. წარმატებები მეგობარო. რა? ეი, მოდი ჩამეხუტე. მოდი. დაგნებათ, ჩვენ მუზეუმიდან მათ მოუწევთ ექსპონატი. შებრძანდით თუმინდა. მაგრამ მითხართ ჯერ სადაური ხართ. დაცვა ხართ? დაცვა ვარ. და ისო სადაური გაქვს. მოვედი. შემოძახეს. იბეშის. წამოდი თორზე. მე თქვენ გულწესეს. მე ვარ პრინცი რაინდი. გამარჯობა რაინდო. დაქიარდი. სასტრაფად უნდა გავაკეთოს ეს. თორ შეგუნდა იცი? ო ვარა. ეხა ვიხდი ხომ პომპეია. გეყაფა. ო, მან თუ გადაგაჩინა სამაგარ. გეყაფა. სასტრაფოდ გაჩერდი. აი, დები. წავი, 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 წავი. ჰა. თხუთმეტიანურიდან. საქართველოს კინოთეატრებში. ისე დაგხა. აი, ეს მე დაიჭრეთ. მიდით. ე, ნახე სასწინო. ხავე მუზეუმში სამი. ის რა ჯობია გაჩერდე. დაიმას მეძიო. გამომიში რა. ძალიან სიმპათიური ხარ, იცი? პისა. მაგას ეგარებო დღესაც სულ ეს იყო მე კი ამით გემშვიდობებით და ნახვამდის. ნუ შეიძლება გავახმოვანო კიდე. იცით რა? აი ხა ხა. აი რიო 2. ნუ დღესაც სულ ეს იყო მე კი ამით გემშვიდობებით. აკა. ო ჩაიტი ხე. დღმართებს. ნუ ბოლოსა შენ ჩვეთავ ხო? ჩავკეცე და არა მოვია. აჰა. დღესაც ეს ხო გამომდა საწუთიდან 53 ყველა მოზავწამიანი და პაკა.